მათ შორის საწარმოო ისო უამრავი შეკითხვა, საკმაოდ ნორმალურად არის განაწილებული ბიუჯეტი, თუმცა არის რაღაც საკითხები, რაზეც კითხვები მქონდა და დადებითი პასუხი მივიღე. მუნიციპალურ ტრანსპორტს შეეხებოდა, რომელიც 2023 წლიდან იმუშავებს, დამუშავდებოდა, რომლებიც სოფლებსაც შეეხება. ყოველ წელს ბიუჯეტის პროექტის დამტკიცებამდე შემოგვაქვს ხოლმე ახალციხის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა დასახლებულ პუნქტებში არსებული პრობლემების შესახებ ჩამონათვალი. ეს არის ადგილობრივების ინიციატივები, რომელთა გათვალისწინებად სურთ მომავალი წლის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში. ჩვენ მოკლედ 2023 წლისთვის ვითხოვთ ჯამში 14 დასახლებულ პუნქტში 31 საკითხის მოგვარებას და ვთხოვთ მუნიციპალიტეტს, რომ შეძლების და გვარად, რაც იქნება შესაძლებელი, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში გაითვალისწინონ, ვიდრე პროექტი დამტკიცდება. პროექტის შექმნაში 2023 წლის ახალციხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის პროექტის შექმნაში ოპოზიცია სამწუხაროდ არ იყო ჩართული იმ რეალური მიზეზ ის გამო, იმიტომ რომ დღესაც უყურებთ თქვენ, ჩვენი არცერთი აზრი გათვალისწინებული არ იყო, არ ხდება ხოლმე არასდროს და დღეს ნუ შენიშვნის მსგავსი ტერმინოლოგიით და რეპლიკებით მაინც ვცდილობდით მიგვეთითებინა იმ შეცდომებზე, რაც უფრო მიგვაჩინა ჩვენ, რომ საზოგადოების უფრო მთავარი პრობლემები აღმოსაფხველი, სადაც მაგალითად დღეს მხოლოდ ნათლად ის შეგვეძლო ამ გვეკითხა ამ ბიუჯეტის პროექტიდან, რომ ხდება ხელფასების თითქმის გასამაგება გასულწლებთან დაკავშირებით საჯარო მოხელეებზე, ნუ ამას თავისი ახსნები აქვს, როგორც თვითონ გვიხსნიან, მაგრამ სხვა პროექტები, როგორც არის საგზაო ინფრასტრუქტურა, ინფრასტრუქტურული პროგრამები, სოციალური პაკეტები, იმდენად ბუნდოვანია, მხოლოდ თანხების და ციფრების მანიპულაციას ხედავდით აქ. რეაბილიტაციაში 1 100 000 ლარი აი